Михаил Саакашвილმა კიევში საპროტესტო აქციებსა და მარშებზე მორატორიუმი გამოაცხადა. ამის შესახებ ტელეკომპანია ზიკის ეთერში სააკაშვილის პარტია ახალი ძალების მოძრაობის წევრმა ივან ლოზოვოიმ განაცხადა. ასეთი გადაწყვეტილების მიზეზად კი კვირას ოქტომბრის სასახლესთან დემონსტრანტებსა და სამართალდამცველებს შორის მომხდარი დაპირისპირება სახელდება. ოპოზიცია დემოკრატიის მნიშვნელოვანი ნაწილია. პოლიტიკა ოპოზიციის გარეშე ავტორიტარიზმი და დიქტატურაა. მიხეილ სააკაშვილმა გამოაცხადა, რომ მომდევნო მარშებთან და მიტინგებთან დაკავშირებით ჯერჯერობით სრული მორატორიუმი იმოქმედებს, განაცხადა ლოზოვოიმ. პოლიტიკოსმა ასევე აღნიშნა, რომ პარტია ოპოზიციურ მოღვაწეობას გააგრძელებს.